ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემით ჩვენ აქ ვართ. მე ნინო ვარ, მეუნარგია. უპირველეს ყოვლისა მინდა მიგუსამძებრო სტიქიის დროს დაღუპულთა ოჯახებს. მართლაც საშინელი ტრაგედია დატრიალდა. სტიქია არის ის, რასაც ვერავინ და ვერაფერი ვერ დაუდგება წინ. თუმცაღა აუცილებელია ვიცოდეთ ქცევის წესები, რათა გადავიჩინოთ თავი. ეს ალბათ აუცილებელია იქიდან გამომდინარე, რომ სტიქია არის ის, ნებისმიერ დროს შეიძლება მოხდეს ყველანაირი უბედურება. და კიდევ მინდა აქვე აღნიშნო ის, რომ ბუნებას როგორც ვექცევით, საპასუხო რეაქცია არის ეს. მოკლედ, საინტერესოა თუ რამდენად არის სახელმწიფო მზად იმისთვის, რომ სტიქიის დროს დაეხმაროს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს. საინტერესოა, რამდენად ინფორმირებულნი არიან თავად განსხვავებული უნარების მქონე ადამიანები, მათი ოჯახის წევრები, ქცევის წესების შესახებ, რომელიც სტიქიის დროს უნდა გამოიყენონ, უნდა იცოდნენ თუ როგორ მოიქცნენ. საინტერესოა, მზად არის თუ არა სამაშველო სამსახური, რათა ეს ადამიანები გადაარჩინოს. დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები არიან ახალგაზრდული მედია კავშირის პიარ მენეჯერი ქალბატონი ხატია გავაშელი, მერის ცხელი ხაზის განყოფილების წამყვანი სპეციალისტი ქალბატონი ნანა ბრეგვაძე. თემა ძალიან მძიმეა, მაგრამ საინტერესო. მოგესალმებით ქალბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის და მე ვიცი, რომ საინტერესო გადაცემა გველოდება წინ და გარდა ამისა მსმენელს მინდა ვუთხრა, რომ დარჩეს 159-ზე გვისმინონ გველოდება საინტერესო ჩართვები. ქალბატონ ხატია, თქვენ წლების მანძილზე მუშაობთ ამ მიმართულებით. მე მაინტერესებს, რაც შეეხება შეზღუდულ შესაძლებლობებს, ფლობთ თუ არა ინფორმაციას აი ამ ქცევის წესების შესახებ თქვენ და თავად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები, თუ აი ამ განსაცდელის შამს როგორ მოიქცეთ? მოგესალმები ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემას დაუთმეთ გადაცემა. ყველას უსამწიმრებ, ოჯახის წევრებს, თანამემამულეებს, ყველას აბსოლუტურად. ისეთ ძალიან რთული არის ამაზე დღეს საუბარი, იმიტომ რომ შესაძლებელი არსებობდეს ძალიან მცირედი გამოცდილების მატარებელი ადამიანები, რომელმაც გაიარეს ტრენინგი ამ მიმართულებით, ანუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, რომლებმაც იციან კონკრეტულად სტიქიური რომელიმე მოვლენის დროს როგორ უნდა მოიქცეს ესა თუ ის შეზღუდვის მქონე, ამა თუ იმ შეზღუდვის მქონე ადამიანი. ვიცით, ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა ის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალბატონი გარდაიცვალა. მიუხედავად იმისა, რომ ასაკოვანი იყო ალბათ მისი გადარჩენა, შესაძლებელი იქნებოდა თუ იქნებოდა მობილიზებული ოჯახის წევრებიც, მაშველებიც, ექნებოდათ ინფორმაცია, რომ ამ სახლში იმყოფებოდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. ნუ ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი კითხვები ისმის, ძალიან ბევრი პრობლემა გადასალახი, ძალიან ბევრი რამ არის სამუშაო, არის ძალიან დიდი ამ მიმართულებით და ჩვენ ახალგაზრდული მედია კავშირი ვაპირებთ განვახორციელოთ უფრო მასშტაბური სახის პროექტი და ეს შეეხება ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს, როგორც ვთქვათ, უსინათლოს, ცირე მხედველ, საიტლით მოსარგებლეს, ამპუტანტს, გონებრივი შეზღუდვის მატარებელი ადამიანების ოჯახის წევრების დატრენინგებას. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე სმენის არ მქონე ადამიანისთვის, რომელიც შეიძლება ცხოვრობდეს მარტო და ვთქვათ, სტიქიური უბედურების ხმა, წყლის და ასე შემდეგ მან ვერ გაიგოს. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ უნდა გამონახოთ რაღაც გზები, უნდა გქონდეს თეორიული მასალა, გამოცდილება სხვა ქვეყნების უნდა გავითვალისწინოთ, თუ როგორ უნდა მოიქცეს უსინათლო, უსინათლოს ოჯახის წევრი, ეტლით მოსარგებლე ადამიანისთვის. ალბათ ყველაზე უფრო რთულია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს მოგიწიოს ცეცხლის სტიქიის, მიწისძვრის, ან
წყლისტიქიის დროს ფანჯრიდან გადახტომა, გადაძრომა და ამ შემთხვევაში როცა ხარ ეთლის მოსარგებლე და შეიძლება ვერ შეძლო ძალიან რთულ მდგომარეობაში ჩაგვაგდებს ჩვენ ყველას როგორც მორალურად ისე აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა გამოვიდეთ ინიციატივით და ეს ინიციატივა ასე ჟღერს რომ სამი ასე ვთქვათ საკვანძო საკითხი სამი ადამიანი ერთი არის შეშმოპირი ერთი არის მაშველი და ერთი არის ოჯახის წევრი ან ახლო მდებარე მასთან შეიძლება იყოს მეზობელი რომელიც აუცილებლად უნდა ფლობდეს ინფორმაციას კონკრეტული სტიქიური უბედურების დროს როგორ უნდა მოიქცეს ეს სამეული რომ ერთმანეთს ხელი არ შეუშალონ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია შესაძლებელია ყველა ოჯახში უნდა არსებობდეს ალბათ ეს უბრალოდ ჩემი მოსაზრებაა მაგრამ შესაძლებელია ძალიან რეალურადაც ასე უნდა ხდებოდეს და ხდება კიდეც შეიძლება უცხოურ ქვეყნებში რომ მათ უნდა ქონდეთ რაღაც საჭირო ატრიბუტიკა რომლითაც ისინი შეძლებენ საკუთარ თავს გადარჩენას. ეს არის ძალზე მნიშვნელოვანი და დამეთანხმებით ალბათ რომ თქვენ ვძანეთ რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლი არის ოჯახი. ყველაზე დაუცველები და უსუსურები სტიქიის დროს არიან პატარები, ბავშვები და მით უმეტეს, როდესაც საუბარია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებზე, ხო? მათი გადარჩენის შანსი ეს არის ოჯახი, დედა, მამა. და როდესაც საუბარია პირველი შანსი. დიახ, პირველი ეს არის, იმიტომ რომ სანამ დაუშვათ მაშველი მოვა, ოჯახის წევრი არ უნდა დაიბნეს და მით უმეტეს, როდესაც ბავშვი მოზარდი ზის ეტლში, უნდა იცოდეს უპირველეს ყოვლისა თქვენ მართებულად ბრძანეთ რომ უნდა კონდეთ სპეციალური აღჭურვილობა ყველას აბსოლუტურად ოჯახში რათა მშობლებმა მიიღონ ანუ პირველი ზომები და შემდეგ უკვე ჩაერთვება სამაშველო სამსახურიდან თქვა ვერ გამოიქცევა სადარბაზოს კიბეებზე ვერ გამოიქცევა და გაუჭირდება ოჯახის წევრებს შესაძლებელია ის ფანჯრიდან რაღაც სპეციალური ასეთი აღჭურვილობით თოკები და ასე შემდეგ იქნება ჩამოყანილი და გადარჩენილი აქ ნინო საუბარი არის იმაზე რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ ის რისკები რომელიც ადამიანის სიცოცხლეს ეხება და აქედან გამომდინარე ინფორმაცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი ანუ ჩვენ ახალგაზრდული მედია კავშირი სწორედ ამ მიმართულებით ესე ინფორმაცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ რეგიონებში სადაც სტიქიური უბედურებები მაღალმთიან რეგიონებში და ამჟამად უფრო მასშტაბური ხასიათის არის აქედან გამომდინარე რეგიონებამდეც უნდა მივიტანოთ ჩვენი ინფორმაცია და უნდა მოხდეს და ტრენინგება. მე ვფიქრობ, რომ როგორც სახელმწიფო უწყებები, ასევე კერძო სექტორი, არასამთავრობო უწყებები და რა თქმა უნდა უცხოური დონერები უნდა ჩაერთონ ამ პროცესში, რომ ჩვენ ყველა ადამიანამდე, ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირამდე, მათი ოჯახის წევრებამდე და მაშველებამდე მივიტანოთ ინფორმაცია და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი რაღაც მინდა რომ გამოკვეთო, ანუ შევიდე, არ ვიცი, არსებობს თუ არა სპეციალური ასეთი ცხელი ხაზი შეშმოპირებისთვის, ანუ რომ ასეთი მოვლენების დროს უნდა მუშაო ეს ერთი სპეციალური ნომერი ცხელი ხაზის რომელიც უშუალოდ იქნება დაკავშირებული შეშმოპირებთან და გამოძახებაზეც უნდა წავიდეს სწორედ ის სამაშველო ჯგუფი რომელიც ყველაზე კარგად არის აპრობირებული ამ შემთხვევაში სპეციალური ინსტრუქტაჟი და აღჭურვილობა და ასე შემდეგ თქვენ ძანეთ უნდა არსებობდეს ცხელი ხაზი სპეციალური ხა რა შეეხება დაუშვათ მერის ცხელ ხაზს ხა თანამშრომელი ყავს ქალბატონი ნანა ბრეგვაძე ჩემი გადაცემის სტუმარია მცირე მხედველი მაინტერესებს ქალბატონ ნანა კონკრეტულად რაც შეეხება მერის ცხელ ხაზს თუ გაქვთ თუ არა მსგავსი გამოცდილება რომ აი ამ სტიქიური უბედურების დროს თქვენ კონკრეტულად იმუშავოთ ამ მიმართულებით ან დაუშვათ ეს ადამიანები თუ დაგირეკავენ თქვენ ოპერატიულად მიიღოთ რა გარკვეული ზომები მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა მეც დავიწყებ იმით რომ მინდა მთელი გულით სამძიმარი უთხრა ყველა გარდაცვლილის ოჯახს ეს ნამდვილად უბედურება იყო არა მარტო იმ ოჯახებისთვის ეს საერთო ასე ვთქვათ ტრაგედია და ყველამ უნდა გავითავისოთ რაც შეეხება იმას რომ მერის ცხელ ხაზზე ანუ ესეთი აი როგორც ქაპტანმა ხატია მახსენა ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ცალკე ზარი რო იყოს იმისთვის რომ ცალკე ცხელი ხაზის ცალკე ნომერი აი უშუალოდ შეზღუდული შესაძლებლობა იმიტომ რომ ეხა ახსნის სიტუაცია თვითონ მერიაში იმდანაც ფორს მაჟორულ სიტუაციაში ხდება ზარების შემოსვლა აი ფაქტიურად სამუშაო პროცესი წამებში ხდება და
იქ არ არსებობს იმის გარჩევა, თქვა შემოვიდა ზარი, რომ აი იქ არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი იმ სახლში, თქვა აი გადამისამართება უბრალოდ აი ამას ფაქტურად იმდენად რთულად ხდება ეს შერეული ზარები, რომ აი ფაქტურად დარწმუნებული რომ აი ეს კონკრეტულად ამას ყურადღება არ მიექცევა, თუ ამას რაღაც ცალკე ჩარჩოებში არ მოვაქცევთ. ცალკე სამსახური უნდა ალბათ კიდე, ხო? ამას აგრიცხვიანა ბონდა, მაგრამ და კონდეთ ბაზა, შეჟლები პირები ვინსაც ცხოვრობს და აუცილებელია ამის შემდეგ თუ ვინმე შეიძლება საცხოვრებელი ესეც უნდა იყოს იქ აღრიცხული, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად უმოკლეს ვადებში მოხდეს ამ ადამიანების კატასტროფიდან თავისაცილების მიზნით გადარჩენა. დრო ფაქტია, რომ ჩვენ არ ველოდებოდით, ვერც კი წარმოვიდგენდით, რომ მსგავსი მოხდებოდა, მაგრამ მსგავსი უბედურება დატრიალდა. დატრიალდა დედაქალაქში. კი, და აი კიდევ ერთი ფაქტი მინდა აღვნიშნო, რომ აი სოციალური პრობლემა, რა თქმა უნდა, ეს არის, რომ აი მაგალითად მერიამ გააკეთა, ხა ძალიან კარგი პროექტი და ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სოციალურად დაუცველ უსინათ კეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს 300 ლარიანი დახმარა, სულ 900 ლარი წლის განმავლობაში. თუმცა ანუ ძალიან ბევრი თბილისელი სოციალურად დაუცველი ადამიანი ვერ მოხვდა ამ პროგრამაში, იცით რატომ? ამ შემთხვევაში მერიასთან არა, უბრალოდ მე ვიძახი იმას, რომ წერია, რომ ანუ მოთხოვნებში წერია, რომ იმ დეკლარაციაში თუ მითითებული არ გაქვს, რომ ხედველობით ხარ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, ანუ ფაქტურად არ ირიცხები იმ სიაში. ანუ ჩვენთან ძალიან დიდი პრობლემაა ელემენტარულად იმის, რომ აი აღრიცხვიანობა როგორ მოხდეს ამ ადამიანებს, ელემენტარულად ბაზა არ არსებობს დღეს საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების, რომლებიც ანუ ინფორმირებული იქნებიან, თუნდაც მაშინ ნებისმიერი სამსახური. უპირველეს ყოვლისა, მე ასე მიმაჩნია, რომ და ჩემი მოსაზრება ასეთი, რომ დავიწყოთ უნდა სათავიდან და ჯერ უნდა მოვაწესრიგოთ ეს კვლევა, აღრიცხვა ამ ადამიანების და რაღაც ესეთი მეთოდით უნდა გავაკეთოთ ეს, რომ ანუ ეს იყოს უკვე აი ისეთი აღრიცხვა ხდებოდეს ამ ადამიანების, რომ პროგრამა უნდა შეიქმნას ისეთი, რომ ანუ თქვათ აღრიცხავთ ერთხელ, მე უკვე ავტომატურად უნდა ხდებოდეს ამ ადამიანის, იმდენად უნდა იყოს ეს უკვე დანერგილე. თავარი პრობლემა ჩვენი ეს არის უპირველეს ყოვლისა. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მსგავსი ბაზა არ არსებობს დავუშვათ თბილისის მასშტაბით, ხო? და ანუ რეგიონში რა ხდება? არა, იქ აბსოლუტურად ეს ადამიანები იქ მსგავს სიტუაციაში გამოდის, რომ დაუცველნი არიან და თავის იმედით და მაშინ უნდა მომზადდეს, ანუ ოჯახის წევრების გადამზადება უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ფაქტია, რომ განწირულები არიან. მოდით სიმართლე არის ეს. თქვა ნინო ერთი რამ, რომ იცით, რომ ბოლო წლებში ძალიან გააქტიურებულები არიან რეგიონებში მაცხოვრებელი შეშმოპირები და მათი ჩართულობაც ამ პროექტში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მათ კარგად იციან, ვინ რა შეზღუდვის მატარებელია და ვინ არის იმ რეგიონის მაცხოვრებელი. დიახ, კარგი, ჩვენ ამ თემაზე საუბარს რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ, ასე რომ დაგველოდეთ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. მე დაგიბრუნდით სტუმრებთან ერთად, შეგახსენებ, ჩემი გადაცემის სტუმრები ბრძანდებიან ახალგაზრდული მედია კავშირის პიარ მენეჯერი ქალბატონი ხატია გავაშელი, მერიის ცხელი ხაზის განყოფილების წამყვანი სპეციალისტი ქალბატონი ნანა ბრეგვაძე. ჩვენ საუბრობთ იმაზე, თუ რამდენად მზად არის სახელმწიფო სტიქიის დროს გვერდით დაუდგეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს. ჩვენ საკონტაქტო ნომრებია 2-92-11-88-2-92-11-99. დაგვირეკეთ, თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია და ახლა ძალზეც საინტერესო სატელეფონო ჩართვა ხაზზე ბრძანდება საგანგებო სიტუაციების მართვის მთავარი სამართველოს უფროსის მოადგილე ბატონი დავით გელაშვილი. ბატონ დავით, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა იმისთვის, რომ აი ამ დაძაბულ რეჟიმში თქვენ მაინც ჩაგვერთეთ და ვიცი, რომ ძალზე საინტერესო ინფორმაციას მოგვაწოდებთ. მე კონკრეტულად მაინტერესებს, თუ რამდენად მზად არის დღეს სამაშველო სამსახურის სტიქიის დროს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა გადასარჩენად, არსებობს თუ არა მაშველთა სპეციალური აღჭურვილობა, სპეციალური ინსტრუქტაჟი? დავიწყოთ ინსტრუქტაჟით. ეგრე შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტო განათლების სამინისტროსთან ერთად ატარებს ერთობლივ სწავლების პროგრამას. ეს სწავლების პროგრამა ეხება როგორც ჩვეულებრივ დაავადებულ დაწესებულებებს, სკოლებს, ბაღებს, ასევე იმ კატეგორიის სკოლებსა და ბაღებს, სადაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები და თვით მასწავლებლები არსებობენ. მათთან ეს პროგრამა ხორციელდება. თბილისში ორი სწავლება ჩატარდა აღნიშნულ თემატიკაზე და მინდა ერთი 202 სკოლაში მინდა გითხრათ, რომ აღნიშნულმა სწავლებამ ჩაიარა
იქიდან გამომდინარე, რომ დასახული ღონისძიებები იქნა გატარებული და შესრულებული აბსოლუტურად სულყველა, ეს რაც შეეხება დავალებას და იმ პროგრამას არსებობს თუ არა. დიახ, ბატონ დავით, ისიც რა მაინტერესებს, რაც შეეხება ასაკობრივ ჯგუფს, ანუ თქვენ მუშაობთ მხოლოდ ბავშვებთან და რაც შეეხება ზრდასრულ ადამიანებს? აბსოლუტურად სულყველასთან მუშაობ. ყველა არ მითქრა, რომ 202 სკოლაში არიან პიროვნებები, რომლებიც თვითონ მასწავლებლები, ლეგიტაგო და სასწავი არის, შემადგენლობა არის შეზღუდული პიროვნების მქონე პირები, მაგათთან ნაც ტარდება ანალოგიური სწავლები. დიახ, დიახ. და აი ახლა ამჟამად დავშოთ აი ეს ამ სიტუაციაში საშნელი ტრაგედია დატრიალდა. ნუ რამდენად მზად იყვნენ სწავლებას გასაგებია, ეს და ძალიან კარგი ინიციატივა და არჩეულებრივი პროექტებია, მაგრამ რაც შეეხება თავად სამაშველო სამსახურს, რამდენად არის აღჭურვილი სამაშველო სამსახური იმისთვის, რომ აი კრიტიკულ სიტუაციებში ადამიანებს დაეხმარონ? იმიტომ რომ მოგიხსენებათ, რომ რაც შეეხება შეზღუდულ შესაძლებლობებს, სხვადასხვა შეზღუდვებზეა საუბარი, არიან ეტლით მოსარგებლეები, არიან ამპუტანტები, უსინათლოები, სმენა და აქვე თებული, რამდენად მზად ხართ მათ დასახმარებლად? აბსოლუტურად ყველა კატეგორიის მიმართ, რასაც ქვია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური არის მზად, მათ გააჩნიათ შესაბამისი აღჭურვილობა, შეიარაღება, რომელიც როგორც ჩვენ ჩამოთვალეთ, თითოეული შემთხვევისას არის გათვალისწინებული და მორგებული, ესე რომ ვთქვათ, ამ კატეგორიის პირები. დიახ, და მე მაინტერესებს აი კონკრეტულად რაც შეეხება ეტლით მოსარგებლეებს, იმიტომ რომ ალბათ ამეთანხმებით, რომ ამ სიტუაციაში ისინი ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან, ხო? აი რაზეა საუბარი, რა სახის მოწყობილობა? და მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ზოგადად, საჭირო არის თუ არა, რომ ყველა ოჯახში, სადაც აი დავუშვათ კონკრეტულად ეტლით მოსარგებლეა, სანამ დავუშვათ სამაშველო სამსახური მივა, ხო? თავად ოჯახის წევრები იყვნენ მზად და კონდეთ საჭირო ატრიბუტიკა იმისთვის, რომ გადამწყვეტი ზომები ან მიიღონ და არ თუნდაც არ დაგელოდონ თქვენ, იმიტომ რომ შესაძლებელია უკვე გვიანი იყოს, ხო, თქვენი ჯარტულობა? გეთანხმებით, გეთანხმებით. ეს ის მომენტია, როდესაც აბსოლუტურად თითოეულმა ოჯახის წევრმა უნდა ვიცოდეთ, რომ ასეთი პირები, მომეტებული რისკის მქონე პირები არიან, მათი დახმარება, მათი ევაკუაცია, მათი გადარჩენა სულ სხვა მოთხოვნებს ეკვალიფიკაციას, თუნდაც დაწყებული იქიდან, რომ შენობა ნაგებობებს, სადაც ესენი ცხოვრობენ, სწავლობენ, გათავსებულები არიან, უნდა ქონდეს ის პირობები, ის მინიმალური პირობები, კონკრეტულად ამ შემთხვევაში, რომ ეტრით მოსარგებლეებს ქონდეთ თავის ჩამოსასვლელი ბილიკი, ქონდეთ თავის სპეციალური ლიფტი, რომლებითაც ისინი აიყვანებიან და გადაადგილდებიან. გარდა ამისა, სწორი შეკითხვა იყო, სწორი მიმართულება იყო, თვითონ მათმა, ესე ვთქვათ, მშობლებმა, ახლობლებმა, იმპერებმა, ვისთანაც ისინი ცხოვრობენ, ვისთანაც ისინი ატარებენ აი ამ დიდ დროს, რომ მათ პირადად იცოდნენ ის მინიმალური ხერხები გინდათ დაარღვით, საშუალებები გინდათ დაარღვით, რომ უზრუნველყონ მათი ჯანმრთელობა, მათი უნეღლათ ევაკუაცია და უზრუნველყონ მათი, ესე ვთქვათ, გამოყვანა არსებული შენობებიდან. დიახ, ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და მე გისურვებთ წარმატებებს. სატელეფონო ხაზზე იყო საგანგებო სიტუაციების მართვის მთავარი სამართველოს უფროსის მოადგილე ბატონი დავით გელაშვილი. ქალბატონებო, თქვენ ახლა ძალიან საინტერესო საუბრის მომსწრენი გახდით. ანუ ზოგადად არის ესეთი ინფორმაცია, რომ სამაშველო სამსახური არ არის მზად იმისთვის, რომ ადამიანებს განსხვავებულ უნარებზე და საუბარი შეზღუდულ შესაძლებლობებზე, რომ გვერდში დაუდგნენ. თუმცა ბატონმა დავითმა გააჟღერა, რომ სამაშველო სამსახური მზად არის ამისთვის, არსებობს სპეციალური აღჭურვილობა, ინსტრუქტაჟი და გარდა ამისა ისინი სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ საგანმანათლებლო სფეროში, ეს შეეხება ბაღებს, სკოლებს და ისინი ტრენინგებს ატარებენ. მაგრამ ფაქტი არის ის, ბატონი დავითის დაგვეთანხმა, ის რომ თავად ოჯახის წევრები არ არიან მზად იმისთვის, რომ კრიტიკულ სიტუაციაში მიიღონ საჭირო ზომები. მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, რას ფიქრობთ ზოგადად? რას ფიქრობთ? დავიწყოთ იქედან, რომ რამდენი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია საქართველოში? სტატისტიკური მონაცემებით 118,000. და სტატისტიკური მონაცემების მიღმა ვიცით ჩვენ დაახლოებით, რომ 200 და შეიძლება მეტი. კი ბატონ. აქედან გამომდინარე, მე ვისანაც მქონდა ხელმისაწვდომობა, ყველას დავურეკე აბსოლუტურად, ნუ მოსწავლეებისთვის და ბაღის
ბავშვებისთვის და მათი მშობლებისთვის არ დამირეკავს, მაგრამ სხვა დანარჩენებს ძალიან ბევრ ადამიანს, სხვადასხვა შეზღუდვის მქონე ადამიანს დაუკავშირდი, მათ არ გაუვლიათ მსგავსი ინსტრუქტაჟი. ანუ ისინი არ ფლობენ ინფორმაციას, როგორ უნდა მოიქცნენ. ანუ ინფორმაციული ვაკუუმი აქვთ ამ ადამიანებს. ესე იგი, როცა ლაპარაკი არის 200,000 და კიდევ უფრო მეტ შეშმ პირზე და ასევე მისი ოჯახის წევრებზე, რომლებიც გავამრავლოთ, მოდი ეს 2-ზე ან 3-ზე, წარმოიდგინეთ უკვე რა მასშტაბებზე მივდივართ. ამ შემთხვევაში ზუსტად ამ ინიციატივით შევდივართ, რომ საჭიროა ძალიან დიდი მუშაობა, ბევრი საკითხი არის, ასე ვთქვა, წინ წამოსაწევი და კონკრეტულად მოდი ვთქვათ ასე, რომ აი ჩვენ ახალგაზრდული მედია კავშირი ყველა აბსოლუტურად იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომელიც მუშაობს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის კუთხით, შემოვიერთოთ და გავაკეთოთ ერთი საინტერესო საიტი, სადაც იქნება პატარა ვიდეო რგოლები კონკრეტულად სიმულაციის დონეზე გაკეთებული, რა თქმა უნდა, როგორ უნდა მოიქცეს ეთლის მოსარგებლე ცეცხლის წყლის დიქის და მიწის ჯვარი გწერია, მაგრამ ნუ ნახეთ ხო რამოდენიმე დღის წინ რა მოხდა. ანუ როგორ შეიძლება, იქ შეიძლება იყოს საჭირო სიგნალები, აი მაგალითად ამპუტანტი როცა ადამიანი, მე ვიცი ეს ინფორმაცია მაქვს, იმიტომ რომ როცა გავაკეთეთ საერთაშორისო ტურნირში, მივიღეთ მონაწილეობა აფროსნობის ტურნირში, რეგატაში, ანუ იქ ერთ-ერთი ამპუტანტი წყალში იმიტომ ვერ ჩადიოდა, რომ ის ბალანსს ვერ იცავს. ანუ შეიძლება იცოდეთ სურვა, იყო ამპუტანტი, მაგრამ ვერ გაცურო, აუცილებლად ამოყირავდები. ანუ იქ საჭირო არის შენ კონდეს შენი ფეხის წონა, რაღაცა ატრიბუტი, რომელსაც მიიბა მწელზე და ის დაგაბალანსებს. აი ეს ყველაფერი ამ ადამიანებს უნდა კონდეთ სახლში. ამაზეა საუბარი და ვინ როგორ უნდა მოიქცეს კონკრეტულ სიტუაციაში, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. შეიძლება კამერითაც ვერ გაცურო და ამოყირავდე. აქედან გამომდინარე ზუსტად საჭიროა მუშაობა, საჭიროა გაკეთდეს საიტი, სადაც იქნება ინფორმაცია, სადაც იქნება ვიზუალურად ეს ყველაფერი ასევე დახარისხებული, როგორ უნდა მოიქცეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, მისი ოჯახის წევრი, თუნდაც მეზობელი, მეგობარი და ასევე რა თქმა უნდა მაშველი. ერთმანეთს ხელი არ შეუშალონ, ინფორმაცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი. დიახ, თქვენ ძალიან სწორად ბრძანეთ, ერთმანეთს ხელი არ უნდა შეუშალონ და მოდით შევთანხმდეთ იმაზე, რომ ეს უნდა იყოს ფართო მასშტაბიანი პროექტი. უნდა მოიცავდეს არა მარტო დედაქალაქს, რა თქმა უნდა, მთელ საქართველოს. და მინდა დავამატო ერთ რომ ანუ საიტი ძალიან მნიშვნელოვანი თითქმის ყველას მიუწვდება ხელი, თუმცა მყავს ისეთი ადამიანები, ვისაც სამწუხაროდ ჯერაც არ მიუწვდება ხელი კომპიუტერზე, ამათი უფლებებიც რომ დამცვათ, ეს უნდა იყოს კიდევ გარდა ამისა, კაპიტონ ხატია ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი რამ თქვით, გარდა ამისა უნდა იყოს ეს სატელევიზიო რგოლებიც, ასე ვთქვათ, ეთერში, რომ მარტო ინტერნეტის იმედზე არ დავტოვოთ ის მოწყვლადი ფენა, თქვათ, ვისაც ხელი არ მიუწვდება. რა თქმა უნდა, სოციალური ვიდეო რგოლებისთვის მე მგონი ყველა ტელევიზია მზად არის, რომ გაუშვას, ანუ სხვადასხვა რგოლები, სხვადასხვა ტელევიზია უნდა კეთდებოდეს ამაზე, აუცილებლად სატელევიზიოც, აი მაგალითად ეხა კაპიტონ ნინოს ინიციატივით, ანუ აი ესეთ თემას ფაქტიურად არ შეხებია ესე აქტიურად არავინ ამ დღეებში ნამდვილად და აღსანიშნავდა მისასალმებელია ეს ფაქტი და მე მინდა რომ ტელევიზიებმაც მიბაძონ და აი ესეთი თემებზე ძალიან მნიშვნელოვანია რომ გაკეთდეს გადაცემები და რა თქმა უნდა ვიდეო რგოლები. მოდით ერთზე შევთანხმდეთ რომ ვერავინ ვერაზოს ვერ წარმოვიდგენდით რომ ეს მოხდებოდა საქართველოში, მაგრამ ეს უბედურება თავს დაგვატყდა. ამიტომ ჩვენ უკვე უნდა ვიყოთ მზად. მერცმა დაგვიფაროს. დიახ, მინდა ესე იგი განაცხადა რომ ჩვენ ყველანი პირები, ჟურნალისტები, არასამთავრობო სექტორის სხვადასხვა ამ საკითხებზე მომუშავე არასამთავრობოები, სამთავრობო რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, განათლების სამინისტრო, მუნიციპალიტეტები, მერიები, აბსოლუტურად ყველა და რა თქმა უნდა უცხოური დონორები, ჩვენ ახლა გქონდა რაღაც წინასწარი მოლაპარაკებოდა, ისინი მზად ყოფნას გამოხატავენ იმისთვის, რომ ხელი შეგვიწყონ, რომ ეს ინფორმაციული ვაკუუმი იქნეს დაყვანილი ნულამდე და ადამიანის სიცოცხლის რისკიც ასევე იყოს დაყვანილი ნულამდე. ანუ ჩვენი მიზანი არის ის, რომ თითოეული ადამიანი, შეშმო და რა თქმა უნდა არა შეშმო, ამ შემთხვევაში მისი სიცოცხლის რისკი არის დღეს ასე ღიად შეიძლება ითქვას და არიცოდნენ კონკრეტულ სიტუაციაში როგორ უნდა მოიქცნენ. დიახ, მე გეთანხმებით და მე მგონი რომ აუცილებლად უნდა შევეხოთ კიდევ დაგეგმარების თემას, იმიტომ რომ ეს უშუალოდ არის კავშირში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებთან და აქვე ხა მე მინდა მოვიკითხო საქართველოს მთავრობის დადგენილება ნომერი 41 თანახმად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის სივრცის მოწყობისა და არქიტექტურული დაგეგმარებით ელემენტების ტექნიკური რეგლამენტის დამტკიცების თაობაზე. აქ არის მე
ზუსტე მუხლი და აქ მითითებულია ლიფტებზეა საუბარი 3 და მეტი სართულის მქონე შენობებში, რომელთა ზედა სართულზეც გათვალისწინებულია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მოხვედრა ან ცხოვრება, საჭიროა გათვალისწინებული იყოს არანაკლებ ერთი ლიფტისა, რომელმაც ხანძრის, მიწისძვრის და სხვა განსაკუთრებული სიტუაციების დროს უნდა უზრუნველყოს შეშემოპირთა და მოხუცთა ევაკუაცია. ანუ რაც შეეხება ხა სახელმწიფოს დადგენილებას, გასაგებია რომ ეს არის, მაგრამ ეს ყველაფერი დამეთანხმებით ალბათ არ უნდა დარჩეს ქაღალდზე, ხო? მე მაქვს ინფორმაციიდან პრინციპში ყველა საქსეს ინფორმაცია, საბედნიეროდ რომ მიიღო თავრობამ ეს დადგენილება, ეს მისასალმებელია რა თქმა უნდა. ვადა არის 5 წელი, 5 წლის განმავლობაში უნდა მოხდეს ასე თქო შენობების ადაპტირება სრულად, როგორც სახელმწიფო ბალანსი არსებული შენობების, ასევე კერძო სტრუქტურების. საბედნიეროდ ამ ხელისუფლებამ წინა ხელისუფლებისგან განსხვავებით ეს დადგენილება მიიღო და წინა ხელისუფლების პირობებში საცოდაობით და ძლივძლიობით გაკეთებული, თუნდაც 1000 ის პანდუსი, რომელიც ბორდიურებზე იყო ქალაქში გაკეთებული, არ მოუშლიათ. ნუ ეს სამწუხაროება ფაქტი მოხდა ის, რომ 1000 გაკეთებული პანდუსის მოშლა, ანუ პირიქით გაკეთების მაგივრად მოშალეს და საერთოდ გააუქმეს. ეხლა მიდის უკვე ეს ტენდენცია, კერძო სექტორი ძალიან აქტიურად არის ჩართული, მოგეხსენებათ ამ ადაპტირების კუთხით, ქუჩის მოწყობის კუთხით, მაგრამ ძალიან ცუდია ის, რომ ასე ვთქვათ, აი ამ არქიტექტურას, აი მშენებლებს ვერაფერს ვერ უხერხებთ ის ეფექტურად. მიდივარ, დავდივარ, ნახულობ, რომ ახალი აშენებული კორპუსი, რომელსაც ესეს არის ჯებირები მოხსნეს, ხედავ რა ორი საფეხური მაინც არის, ერთი საფეხური მაინც არის. საჯარიმო სანქციები თუ ამ შემთხვევაში არ იმოქმედებს, რა სამწუხარო ჩვენ ცოტა რაღაც სიჯუტე გვახასიათებს, სანამ შენი ოჯახის წევრი რაღაც არ გახდება შეზღუდული, ან მეგობარი, ან მეზობელი, მანამდე მათ საჭიროებებს ვერ ხედავ. ანუ აქ უკვე დამოკიდებულებაზე და მიდგომაზე საუბარი. მე დავდივარ ჩემი მეგობრების შენ და ყველა, რა თქმა უნდა, და მათ მოუწოდებთ, რომ გახადონ თავისი შენობა ადაპტირებული, მაგრამ სამწუხაროდ ხშირად ასე არ ხდება. ამიტომ სახელმწიფომ უნდა გაამკაცროს და გააძლიეროს ამ მიმართულებით, თქვა, რევიზია და უნდა მოხდეს ამ შენობების ადაპტირება, სველი წერტილების მოწყობა, ლიფტების მოწყობა და ასე შემდეგ. მე იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენ ისეთ ქვეყანაში ვიცხოვრებთ, რომელიც იქნება ევროპული სტანდარტების მატარებელი, იმეც ვიტოვებ, ძალიან დიდი იმეც, რომ ეს ასე მოხდება და ჩვენი ქვეყანა იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის და ყველა პირისთვის ხელმისაწვდომი. დიახ, და ქალბატონ ანა, მაინტერესებს თქვენ როგორც მერის თანამშრომლი მშობელი ბრძანდებით თქვენი მოსაზრება ამასთან მიმართებაში, რაც ეხება ამ შენებლობას, არქიტექტურას, დაგეგმარებას. დიახ, მეც ასე მინდა რომ ძალიან დიდი იმედის თვალით შევხედო, ასე ვთქვათ, ჩვენს მომავალს, მომავალ საქართველოს. კი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, რომ ეს დოკუმენტი მიიღეს და როგორც თქვენ აღწერთ, დაწერილი არ უნდა დარჩეს ფურცელზე მხოლოდ დაწერილი, და მე ამის იმედს ვიტოვებ, რომ ეს ასე არ იქნება და აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ რაც არ არსებობდა, მაგალითად, ეხლა არის მერიაში შექმნილი შეშემოპირთა საკითხებზე მომუშავე საბჭო, რომელშიც, ასე ვთქვათ, გაწევრიანებული 10 თუ 11 ვორცდები 200 ორგანიზაცია, რომლებიც მუშაობენ შეშემოპირთა პრობლემებზე, და ყოველ ორ თვეში ერთხელ ხდება ამ საბჭოს მეშვეობით შეკრება და აი ამ პრობლემატური საკითხების მიტანა მერიამდე. და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, რომ დიდ ყურადღებას შეძლებს და გვარად, ასე ვთქვათ, პირველ საწყის ეტაპზე იჩენს მერია. თუნდაც ის, რომ მე დღეს მერიაში ვარ, ძალიან კარგი გარემოა და ცდილობენ მაქსიმალურად, რომ რაღაც გარემო შექმნან, თუმცა გამოცდილება ნაკლები არის დღეს სამწუხაროდ სახელმწიფო სტრუქტურებშიც და კერძო სტრუქტურებშიც. და მე მინდა იმედის თვალით შევხედო ამ ყველაფერს და რაღაც იმედის სხივი გაგვიჩნდა, ასე ვთქვათ, იმ კუთხით, რომ რაღაც პატარა ნაბიჯები რომ შეიძლება, ეს უკვე წინსვლა. და მე მინდა რომ ისეთ საქართველოში ვიცხოვრო, სადაც შესაძლებლობები შეუზღუდავია, სადაც ისეთი გარემო იქნება შექმნილი, რომ ადამიანები არ იქნებიან განსხვავებულობა და გამოყოფილები თავიანთი, ასე ვთქვათ, შეზღუდვის ამო, თქვათ, ვიღაცა ეტლშიც და გადაადგილება არ შეუძლია, ვიღაცა ცეკვა არ შეუძლია, რა უქნათ, ორივე შეზღუდული შესაძლებლობის მქონეა. მე მინდა ისეთ საქართველოში ვიცხოვროთ, სადაც ყველა განურჩეველი იქნება და დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ასე მჯერა. და ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონებო, საინტერესო საუბრისთვის. ღმერთმა გვაცილოს უბედურება, სტიქია, მაგრამ სამწუხაროდ არავინ არაფრისგან არ არის დაზღვეული. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ჩვენ ყველაფრისთვის რასაკვირველია სახელმწიფო, შემდეგი მოსახლეობა მზად უნდა ვიყოთ. მაქსიმალურად მზად. ძალიან დიდი მადლობა, ნინო.
ამ გადაცემისთვის, იმისთვის რომ ხარ ასეთი აქტიური ამ მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანი არის მედია სივრცეში რომ არსებობ შენ და შენი გადაცემა და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და ყველა ადამიანს მოვუწოდებ რომ შემოგვერთდეს, რომ ეს პროექტი განხორციელდეს, რომ უფრო მეტად მზად დავხვდეთ. ჯვარი გწერია თუ რამე ცეთი თექიური ბედურება კლავ დაგვატყდა თავს. დიდი მადლობა დროებით მსმენელს ერთი კვირით უმშვიდობები. ნახვამდის. ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.